Tavrobis administratsia shisxdoma chota khnis cin dasrulda, rogorc akhla matsnobaben ganxadebas mediastan aketeb sagareo sakmeta ministri David Zalkalianis briefings pirdapir etershi ktavasobt. Მოგესალმებით. დიო. მოგესალმებით, როგორც უკვე ცნობილია, საქართველომ მიიღო გადაწყვეტილება ევროკავშირის 5 ქვეყანასთან უპირობოდ საზღვრის გახსნის შესახებ. ეს გადაწყვეტილება არის გამომდინარეობს იმ გადაწყვეტილებიდან, რომელიც ასევე მიღებული არის ევროკავშირის მხრიდან 30 ივნის მესამე ქვეყნებთან ფრენების გახსნასთან დაკავშირებით. ბუნებრივია, ეს ეფუძნება იმ კრიტერიუმებს და იმ ფაქტორებს, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი და ევროპის კავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეების უსაფრთხოდ გადაადგილებას და აქედან გამომდინარე ჩვენ თანმიმდევრულად ეტაპობრივად განვაახლებთ ასევე და უკვე ვართ მოლაპარაკებებში ევროკავშირის სხვა წევრ ქვეყნებთან, ვინც გარკვეული ზოგმა გარკვეული პირობით წინაპირობით ზოგმა ვინც უპირობოდ მათთან მიმართებაში მიღებული არის საკისებრი გადაწყვეტილება. ეს სია არ არის საბოლოო, როგორც თქვენთვის ცნობილია, ევროკავშირის გადაწყვეტილება აძლევს მოქნილობას ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რომ ორ კვირაში ერთხელ გადასინჯონ არსებული სია და ეპიდემიოლოგიური სიტუაციიდან გამომდინარე მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილება. ამიტომ ჩვენი ქმედებაც იქნება თანმიმდევრული, ჩვენ სპეციალისტებთან მჭიდრო კოორდინაციის და კონსულტაციების შედეგად, ასევე იმ ფაქტებზე დაყრდნობით, რა სიტუაციაც იქნება შექმნილი ევროკავშირის ქვეყნებში, მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას და არ არის გამორიცხული, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ეს ია გაფართოვდეს. რა შეეხება ფრენებს, ფრენებთან დაკავშირებით იმისთვის, რომ ჩვენს მოქალაქეებს შეეძლოთ ამ სიტუაციაში ჰქონდეთ შესაძლებლობა სამშობლოში დაბრუნების, ვთავაზობთ სამ ვარიანტს. ერთი გახლავთ სპეციალური რეისები, რომელიც ჩვენ კვლავ აღვადგინეთ საგანგებო სიტუაციის დროს, ქონდა იცი თქვენ შესაბამისი მსგავსი სახის სპეციალური რეისები და ორ ავიაკომპანიასთან ერთად, ვიზიარი და MyWays-თან ერთად განხორციელდება ეს სპეც რეისები, რომელიც არის სუბსიდირებული სახელმწიფოს მხრიდან, რომლის ფასი არ აღემატება 200 ევროს. ეს მიმართულებებია ვარშავა, ათენი, რომი, მადრიდი და ყველა ამ მიმართულებიდან იქ განხორციელდება სპეციალური რეისი ჩვენი მოქალაქების ეტაპობრივად დაბრუნების თვალსაზრისით. მინდა ასევე დავაწყნარო ჩვენი თანამემამულეები, ვისაც აქვს სურვილი, რომ ეს პროცესი გახანგრძლივდეს. ეს არ იქნება მხოლოდ ივლისის თვეში, ასევე შესაძლებელია, რომ გახანგრძლივდეს აგვისტოში და სექტემბერში. იქნება დაფუძნებული იმ ინფორმაციაზე და ანალიზზე, რომელიც ჩვენ ყოველდღიურად ვიღებთ საქართველოს საელჩოებიდან ევროკავშირის წევრ ქვეყნებში, თუ სად გროვდება კრიტიკული მასა ადამიანების, ვისაც აქვს დაუყოვნებლივ სამშობლოში დაბრუნების სურვილი და შესაძლოა ეს მიმართულებებიც გამომდინარე ამ ინფორმაციიდან გადაიხედოს. მაგრამ ივლისში, აგვისტოში და სექტემბერში ეს სპეც რეისები გაგრძელდება. გარდა ამისა, ეკონომიკის სამინისტრო არის მოლაპარაკებების რეჟიმში ავიაკომპანიებთან, რეგულარო ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით. უკვე არის დადასტურებული, რომ აგვისტოს პირველი რიცხვებიდან ლუფთჰანზა განაახლებს რეგულარო ფრენებს. ეს იქნება კვირაში ორი სიხშირით. ასევე მიდის მოლაპარაკებები აგვისტოს თვეში Air Baltic-თან და Air France-თან რეგულარული ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით და პლუს ამას კიდევ მესამე ვარიანტი, ეს არის ავიაკომპანია საქართველოს ავიახაზები, რომელიც ასევე კომერციულ ჩარტერულ რეისებს შეასრულებს ვენიდან, ამსტერდამიდან და თელავივიდან. ანუ შესაძლებლობა აქვთ ჩვენ მოქალაქეებს და იმ ადამიანებს ასევე ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან, ვისაც გაუხსენით შესაძლებლობა საქართველოში დაბრუნების, რომ ისარგებლონ ამ ფრენებით. Yeah.
Ათქვა და ყველა შემთხვევა დეტალურად იქნება შესწავლილი. პირველ რიგში ჩვენი მოქალაქეების უსაფრთხოება და მათ ჯანმრთელობის მდგომარეობაზე ვზრუნავთ. მინდა ასევე გითხრათ, რომ იმ ხუთ ქვეყანაში, ევროკავშირის ხუთ ქვეყანაში, ვისაც გაუხსენით უპირობოდ საზღვრები, არა მხოლოდ მათი მოქალაქეები ისარგებლებენ ამით, არამედ ბინადრობის უფლების მქონე მოქალაქეებიც. ანუ საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც აქვთ ამ ხუთ ქვეყანაში, გერმანიაში, საფრანგეთში, ბალტიისპირეთის სამ ქვეყანაში მუდმივი ბინადრობის უფლება, მათ ექნებათ შესაძლებლობა ასევე უპირობოდ შემოვიდნენ ჩვენ საქართველოში. ეს მესმის, იმიტომ რომ გარკვეულ პრობლემებთან არის დაკავშირებული რეგულარული ფრენების აღდგენა იმის შესაძლებლობასთან, რომ ამ კომპანიასაც ჰქონდეს შესაძლებლობა, რომ პირდაპირი ფრენები, ჩვენ ძალიან გვინდა, რომ დღესვე იყოს ეს, მაგრამ იცით თქვენ, რომ სწრაფად ვერ ხერხდება მოლაპარაკების წარმოება და ამიტომ ეკონომიკის სამინისტრო ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აგვისტოს პირველი რიცხვიდან ლუფთჰანზამ დაიწყოს ფრენა, რომ ამ ადამიანებს, იმ კატეგორიის ადამიანებს ჰქონდეთ შესაძლებლობა ფრენის. მოგახსენებთ. ეს არის კიდევ ერთი კი ბატონო. კეთვით. ეს არის არასწორი ინფორმაცია, ტყუილი. კიდევ ერთი ტყუილი, როდესაც ჩვენ ადგილი ჰქონდა ორი დღის განმავლობაში, როდესაც ამტკიცებდნენ, რომ საქართველოს უკვე ეს არის კანონი, რომელსაც საქართველოს უკვე დაუწესეს. არ დამატებია, კარგად წაიკითხეთ. ეს არის, იყო მცდელობა, რომ კანონპროექტში შესულიყო, მაგრამ არ შევიდა კანონპროექტში და არის რეპორტში ის დებულებები, რაც თქვენ ახსენეთ. ამიტომ ეს არის მცდარი ინფორმაცია, რაც თქვენ, და მეც ვიხილე, რომ სხვადასხვა მედია საშუალებებში ეს გავრცელდა და ამიტომ არა, ვერ მოექცა კანონპროექტში, ვერ მოექცა. იყო მცდელობა, რომ შეეტანოთ, მაგრამ ვერ მოხდა და გამოვიდა რეპორტში, რომელსაც არანაირი ძალა არ აქვს ამ რეპორტსა. არ არის კანონპროექტში, არ არის. და რაც შეეხება კანონპროექტს, იცით და კიდევ ერთხელ განმარტავთ, რომ ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ კანონპროექტებში მოხდეს ისეთი მნიშვნელოვანი დეფინიციები, რაც არის დაკავშირებული ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტთან, ტერიტორიულ მთლიანობასთან, არაღიარების პოლიტიკასთან, არაღიარებულ ეგრეთ წოდებულ წარმონაქმნებთან, სხვა ქვეყნების კავშირის დამყარების შემთხვევაში მათზე სანქციების დაწესებასთან. და ოპონენტები ცდილობენ, რომ ქვეყნისთვის დამაზიანებელი, გარკვეული ლობისტური საქმიანობის შედეგად, ქვეყნისთვის დამაზიანებელი დეფინიციები მოხდეს. აი, ეს არის განსხვავება ჩვენსა და მათ შორის. მინდა დაგარწმუნოთ, რომ არანაირი ძალიან დიდი ალბათობით ეს არ იქცევა კანონად და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, ქვეყნის მხარდამჭერი დეფინიციები მოხდეს ამ კანონპროექტში, ისე როგორც იყო ბოლო წლების განმავლობაში და რასაც ჩვენ ვახერხებდით, რომ მუდმივად ყოფილიყო მსგავსი საფუძვლის.